ძალიან ბევრი ქვეყანაში აღნიშნავენ ტრადიციულად და თბილისით შეუერთ და მე რამდენიმეთვის ვიყავი დუბლინში და მოვაწერე თბილისსა და დუბლინს შორის პარტნიორობის შეთანხმებას ხელმძღვანელის ფარგლებშიც დაუპირდით ჩვენს პარტნიორებს რომ ამ დღეს აღნიშნავდით თბილისში მნიშვნელოვანია ის რომ მათ საქართველოს შეიყვანეს თავიანთი ტურიზმის ადმინისტრაციის მეშვეობით იმ ქვეყნების სიაში სადაც ურჩევენ ირლანდიელ ტურისტებს ეწვიონ ჩვენს ქვეყანას, რაც მნიშვნელოვანია და ტურისტების ნაკადი ამ თვალსაზრისით ირლანდიიდანაც მოემატებს საქართველოში და ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ტრანსპორტის სფეროში თანამშრომლობს ჩვენ ასევე დუბლინის მერიასთან და მათი ექსპერტები უკვე იყვნენ და ჩვენი ტრანსპორტის მართვის სისტემის შეფასება გაარკვეს და ბურჯოს რეკომენდაციები, ამიტომ ვაღრმავებთ მათთან ჩვენ თანამშრომლობას და ამ თვალსაზრისით ერთის უკვე სიმბოლურია, მეორეს უკვე მნიშვნელოვანია დღევანდელი. თბილისის მერი დისტანცირებული არის საკუთარი ხალხისგან, თბილისელებისგან, გამორჩევლებისგან, დისტანცირებული არის საკრებულოს დეპუტატებისგან და ეს ადამიანი არ მოდის და ისე აკეთებს, ასე ვთქვათ, დაკომპლექტებას მერიის. ეს ადამიანი აკომპლექტებს მერიას მხოლოდ ერთადერთი ნიშნით, ნეპოტიზმით და მერია იქცა ოცნების შტაბინად. მერია დღეს არის ოროსნების კანტორა, ქართული ოცნების წევრების, წარმომადგენლების საკუთარი ნაწესობების დასაქმების ბიურო. მოუწოდებთ ქალაქ თბილისის მერს შეეშვას არაპროფესიონალებს დაკომპლექტებას. შეიძლება მიმდინარე ექციას, რომელიც ახლა მიმდინარეობს, მარიან მოსულები პლაკატებით, ჯოკიებოდოკი, ეს მერია და ასე შემდეგ. როგორი შეფასება გაქვთ? ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მშვიდობიანა გამოვიდეს და თქვას თავისი მოსაზრება და გამოხატოს სიტყვის და გამოხატოს თავისუფლება ამ ქვეყანაში ჩვენი ხელისუფლების პირობებში. უზრუნველყოფილია განსხვავებითი ხელისუფლებისგან, რომელსაც ეს ადამიანები წარმოადგენს. Thank you.